Привет! როგორ ხართ? ვიმედოვრებ, რომ ყველა ხართ ძალიან კარგად. დღეს გავიღვიძე ძალიან გვიან. და თავზე მაფარია ქუდი, იმიტომ რომ გუშინ დავიძინე სველი თმით და 4 კუთხედად გამიშრა თმა. ხო და როგორც არ უნდა დავისწორო და რაც არ უნდა გავიკეთო, იმას რა ქვია, არ გასწორდა მოკლეს. მინდა რომ ერთად წაგიყვანოთ ანუ კორეული სტილის იაპონურ შემწვარი ხორცის საჭმელად. Korean style Japanese yakiniku ესე ქვია. და ამ yakinikus შემწვარი ხორცის საჭმელად მინდა რომ წაგიყვანოთ. იმიტომ რომ ეს შემწვარი ხორცი და ეს სტილი ზოგადად ძალიან განსხვავდება ჩვენი ქართული შემწვარი ხორცისგან. ანუ სულ სხვანაირია, ხორცი არის ძალიან პატარა, შენით წვავ, შემდეგ აქვს სხვადასხვა ჩასაწობი რაღაცეები, მოკლედ. დღეს რომ მივიდეთ ის რესტორანი არ არის ძალიან ძვირიანი რესტორანი, ჩვეულებრივად უფრო სწორად იაფიან რესტორანში გადის. ხო და ეს არის რა ქვია. მინდა თქვენ წაგიყვანოთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა, რადგან საქართველოში არასდროს არ მინახე ასეთი რესტორნები და დარწმუნებულია, რომ არც იმუშავებს და ვერც იმუშავებს. რა თქმა უნდა, არის საინტერესო ასეთ ადგილას ჭამა. მაგრამ რაოდენობა ხორცის არის ძალიან ცოტა და ნუ ფასიც შედარებით იაფი არსებობს ძალიან ძვირი ეს yakinikus რესტორნები. სადაც მაგალითად ერთი კაცი $100 შეიძლება დაჭდეს. ხო და ეხა ჩვენ სადაც უნდა წავიდეთ, არის ძალიან იაფიანი. ძალიან იაფიანი არა, ცოტა იაფიანი, საშუალო. სადაც დადიან ხოლმე იაპონური ოჯახები საჭმელად. ხო და ჯერ წავიდეთ home center. home center-ში რამდენად მოვახერხებ იმას, რა ქვია, გადაღებას და ლაპარაკს არ ვიცი, იმიტომ რომ იაპონიაში ხშირ შემთხვევაში არც მაღაზიებში და არც რესტორნებში და არც ადგილებში არ უშვებენ გადაღებას. ხო და ეს მოვახერხებ, გადავიღებ, რომ მინდა რაღაცები გაჩვენებ. ხო და წავედით. მოვედი შოპინგ ცენტრში და აი ეს მინდა რომ გაჩვენოთ, იმიტომ რომ თებერვლიდან მარტის ჩათვლით არის ბავშვების ღმერთის რაღაცა ფესტივალ. ხო და ესე იყიდება, ეს არის ბავშვების ღმერთი და ფასი არის დაახლოებით $500. ესეც $500 და ეს გამოიყურება. ამას ხე ჰინამაცური, აი აქ აწერია ჰინანინგიო. ესეთი. სხვადასხვა ფორმის არის. არის კიდე ღია. ეს ღირს უფრო ძვირი, ეს ღირს დაახლოებით $800 ესე. ეს უფრო ძვირი, 1100. და თითქმის ყველა იაპონელი სახლში არის ხოლმე აი ესე უდგათ დაახლოებით რო წარმოიდგინოთ ის. და ამ დროს ბავშვებს აჩმევენ ხოლმე ესეთ ჩასაცმელს. ანუ ეს ჰინამაცური იცავს ბავშვებს რა, მოკლედ ოჯახში ბავშვები თუ არიან ბევრნი, რომ მრავალოჯახიანი შვილი იყოს და დაცულები იყვნენ ცუდი ამბისგან. ეს არის კიმონოს მაღაზია, სადაც შეგიძლია იქირაო, გამოიცვალო ძალიან ბევრი კიმონო, გადაიღოს სურათები და მოკლედ გაერთო ფოტოსესიით. ეს არის ჩემი ცხელი იოგის დარბაზი, აქ მოვდივარ ხოლმე და ერთი თვია არ ყოფილვარ. ყველა დიდ შოპინგ მოლში არის ასეთი გასართობი ადგილები, რასაც რა თქმა უნდა არ გამოვაკლდი და მეც ვითამაშე და ძალიან მიყვარს ხოლმე ესეთი ადგილები. ეს თამაში არის დაახლოებით ლარნახევარი და ეს არის გიოზა, იაპონური კერძაჩიური დამფლი, რომელიც ამოგებად შეიძლება ერთი თვის წინაც მინდოდა. და ეხლა დავინახე, ეხლა გავაკეთებ, მაგრამ ვერ ამოვიღე. მოვედით წიგნების მაღაზიაში, იმიტომ რომ ერთი წიგნი მინდა რომ ვიყიდო, თუ არის არ ვიცი და ეს არის იაპონიაში ყველაზე დიდი წიგნების მაღაზია, რომელსაც ქვია მიავაკი შოტენ. და აი აბსოლუტურად ყველანაირი წიგნი რაც კიდე დამიწის სტრუქცია არსებობს. ანუ იყიდება ნათარგმნი წიგნებიც უცხოური ენებიდან და არის კიდე ესეთი ბავშვების სექცია, სადაც იყიდება სასწავლო წიგნები 0 წლიდან 5 წლამდე ბავშვებისთვის და ასე შემდგომ. ხო და წავედით ახლა ჩვენ მოვძებნოთ ის წიგნი, რომელიც ყიდვაც მე მინდოდა. ეს არის ის წიგნი, რომელიც მე მინდოდა. ანუ რაღაცა კი არ წერია, აი ესეთი სტილის წიგნია, ვითომ ანუ შენს ცხოვრებას კიდევ ერთხელ შეხედეო და იქნებ ანუ სხვა თვალით დანახული შენივე ცხოვრებაო, ესე ქვია რა. და მინდა რომ ვიყიდო.
ანუ ორნაირია, ესეთია და აი აქაც დევს. ხო და ვნახოთ რომელი ვიყიდო. ეს არის best. ავსტრია best. რა განსხვავება არ ვიცი. და ფასი აქვს, უკან აწერია, ეს ღირს $15. ეს ღირს $12 და ეს ღირს $11. მოკლედ ავარჩევ და განახებთ მერე. ამ ორ წიგნზე შევჯერდი, ეს ქვემოთ რომელიც არის ცოტა სხვანაირი წიგნი, ანუ როგორც მე მინდა ისე ვიცხოვრებ, ესე ქვია და ეს ზევით რომელიც არის აი ეს წიგნი, არის 1 სანტიმეტრი შენს ბედნიერ ცხოვრებამდე, ესე ქვია და რაღაც საინტერესო იყო ინტერნეტში რომ ნახე და ვიყიდოთ. ერთი ღირს $15, მეორე ღირს $11. შემოვიარეთ H&M-ში და ზოგადად იაპონიაში H&M-ში დიდად არავინ არ შოპინგობს, იმიტომ რომ არის ძალიან იაფიანი, ბრენდად ითვლება და ყველაფერი არის ძალიან იაფი. ძირითადად ყიდულობენ ხოლმე აქ 15-დან 20 წლამდე ბავშვები რაღაცეებს და აი როგორც ხედავთ, ხალხიც არ არის საერთოდ. მე კი ხშირად ყიდულობ ხოლმე რაღაცეებს, მაგრამ არ ყიდულობენ თვითონ იაპონელები. ეს მომეწონა, დავიყიდით სეილია, ღირს დავსვა $5 და ახლა ღირს 15. მე მგონი საყვარელია, ხო? გზად შემოვიარეთ დონაცებში. ესენი უნდა ვიყიდო. ვიყიდეთ. ეხლა წავედით ხორცის საჭმელად. ცოტა კი დაგვიბნელდა, მაგრამ მოვედი. ესე გამოიყურება ეს რესტორანი. და შავიდეთ შიგნის და ვნახოთ რა შევჭამთ. არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ რესტორანში, როდესაც შედიხარ, სტაფი გიწევს გიდობას შენს განიდან. ესე გინთებენ წინ ცეცხლს, მერე გაქვს ეს ტაბლეტი და აქ ირჩევ ყველაფერს. ესე არის მენიუ, სუპები, მაგალითად ეს რაღაცები. მოიცა ხორცზე გადავიდეთ, ეს არის ხორცი, ხო? ესე იყიდება ხორცები დაჭრილი და შეუკვეთეთ რაღაცები და რომ მოგვიტანენ განახებთ. შეუკვეთე და აქ უნდა მოსრიალდეს ახლა რაღაცეები. აი თქვენც დაინახავთ, მე მგონი მოვა ხორცი. მოვიდა. ეს არის კიმოჩი. ეს გამოიყურება. ცოტა პატარა სხვადასხვანაირი კიმოჩებია. კიდევ ესე არის მოთავსებული ჩოპსტიკები. ჩვენთან შეგიძლია რომ აიღო. და გამოიყენო რამდენიც გინდა. ძალიან გემრიელია. იაპონიაში ზოგადად პორციები არის ძალიან პატარა და შეიძლება ჭამის დროს ვერ დაკმაყოფილდე მოკლედ. შემდეგ ხორცს გვაქვს აი ესეთი თარე ქვია მას, ასხავ თეფშზე და შემწარ ხორცს, მე აწოფ ამაში და ჭამ. ძალიან მიხარია, ძალიან მიყვარს ჭამა. ეხლა კიდე მოვა ხორცი. მოიცა გადავუგებ ტელეფონით. ესე გამოიყურება ხორცი, და 1, 2, 3, 4, 5 სახეობის ხორცი აქვს. მოხარშული ბრინჯი. ეს არის ძროხის ენის თხელი სლაისი. ეს არის წეღარ რომ განახეთ ღორის, კი არა და ძროხის ენის თხელი სლაისი, რომელსაც მოყვება გახეხილი ხახვი და ესე შუაში იდება, შემდეგ გადავახვევ
და ძალიან გემრიელია მართლა. ასე გამოიყურება ხორცის წვის პროცესი. საყურებელთა ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ ჩემთვის ერთი სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ ხორცი ამ რესტორანში იწვება გაზზე და არა ნაკვერჩხალზე. ისეთი გემო არ აქვს, როგორც ნაკვერჩხალზე შემწვარს, მაგრამ ესეც ძალიან გემრიელი იყო. ძალიან გემრიელი იყო და ვიცი რომ ველურულად ვჭამდი და ძალიან ხშირად მეუბნებიან ხოლმე რომ ის რა ქვია ძალიან სწრაფად ჭამო და ასე შემდეგ ამაზე შენიშვნას არ მივიღებ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს როგორც ვჭამ ველურულად. ხო და ძალიან ბევრი ვჭამე. გავძეხით და ყველაფერი იყო დაახლოებით რაც განახეთ $35-40. მე მგონი არც თუ ისე ძვირია, არც თუ ისე იაფია, მაგრამ რაც მთავარია იყო ძალიან გემრიელი. ვიმედოვნებ რომ ეს ვიდეო მოგეწონათ. კიდე წაგიყვანთ ხოლმე, გაგასერინებთ ხოლმე ეს ადგილებში. ვფიქრობ რომ არის საინტერესო. დღევანდელი ვიდეო ასე დამთავრდა. მადლობა რომ ბოლომდე უყურეთ. წარმატებული დღე. ბაი.